ვიცი რა თქმა უნდა. 30 დიზაინერი მიიღებს მონაწილეობას. თუ ქონიათ მაქამდე შეხვედრა მათთან და თუ იცნობთ ან თუ ვიცით თქვა თუ ერთადერთი ვიცი რა ძირითადად პოლონელი არის, ანუ მე ვარ ქართველი და გერმანელი და დანარჩენი არის უკრაინა, რუსეთის დიზაინერები არიან. მოგლეთ, ესე იგი ვახსენეთ ეს პრიზი, რომელიც იტალიიდან ჩამოიტანეთ. ვიცით, რომ იტალიაში მოეწყო თქვენი კოლექციის ფოტოსესია. აქვე მექსიკოელი მოდელი ვახსენეთ, რომელიც მუდმივად მზად არის ჩამოვიდეს იმ ქვეყანაში, სადაც თქვენი ჩვენება შედგება და გამართება. გასაგებია ეს ყველაფერი საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ ქართულ სივრცეში რატო არ ჩანხართ ისე აქტიურად? ძალიან ბერჟელო კითხია. ხოშერს ვაპირებთ თბილისის მოდის კვირეულზე მონაწილეობას, ახლა დაუკავშირდეს სოფია ატარას, თუ არც და ხო მაილზე ვასაუბრე, ძალიან ის წარმატებით შემოფასა, ძალიან მიხარია მითხრა და უბრალოდ ძალიან გულს ფოლოთ ვიტყვი, უფრო გადართული ვარ საერთაშორისოზე და მირჩევნია, რომ ეს ყველაფერი ისე ვიგავაკეთოთ, თუმცა აპრილში გეგმავაკ. ქართველებს თუ ქონიათ აქამდე თქვა შეეფასებინათ თქვენი კოლექცია ამის საშუალება? არა, ანუ არანაირი ჩვენება არ ყოფილა. არა, როგორ არა, სტუდენტობის დროს კი იყო სამი პერსონალური ჩვენება მქონდა, იყო გაკეთებული კი, მაგრამ ეს იყო უფრო დიდი ხნის წინ, რომ მე წავედი აქ არაფერი აღარ გავაკეთია. ჯერჯერობით ვცდილობ სოფლიო გააოცო, გააიქრო და მე როგორ საქართველოსში გამარჯობა. არა, ნაკლებ მნიშვნელოვანი ალბათ ამეთ ახმარო შენი ქვეყანაში შეგაფასოს დადებითაც მაყურებელს. აპრილში ვაპირებ და ჩამომყავს უცხოელი ფოტოგრაფები, ჩამომყავს უცხოელი მოდელები და ეს იქნება ძალიან გრანდიოზული ჩვენება ჩემი. კარგი, მოდი ხوار მოვაწყოთ აქ მინი დათვალიერება ჩვენება. მე დიდი სიამოვნებით უყურებდი ამას, როგორც ჩვენი დელი მოყურებდი. მოდი მაშინ შეგიძლიათ იმედის დილის პოდიუმზე ჩაიაროთ. გამოიყენო და მოდი თქვენ გითხარით, ანუ რომელი კოლექციიდან არის წარმოდგენილი ნამუშევრები, რა მასალით არის და რა ტენდენციის? ხალი მომავლიდან ესე ქვია ამ კოლექციას, მაგრამ მე ხარ ციტრაჟ დავამატე რაღაც რამოდენიმე კოსტუმი, იმიტომ რომ 15 კოსტუმი უნდა წარმოადგინა დონეცკის მოდის კვირაობა და ამ კოლექციას ხე ხალი მომავლიდან. და რა თქვათ, აქსესუარები ყველაფერი, კიდე თითქოს დეტალები არის დასაზუსტებელი, ეს იკერება, კიდე მზადდება. იგივე კოლექციიდან არის? იგივე, აი ესენი ახლებია, კი ახლა ის ორი ახალია, კიდე გაჩვენებ და კიდე ვიკერებო. აი რა დეტალებთან გვაქვს საქმე, რა ნაჭერთან? ისიც არის ძალიან, ისე ვიყენებ ყველანაირ ნაჭერს საერთოდ, არ მაქვს შეზღუდვები, ყველაფერს ვიყენებ, მართულიდან დაწყებული ყველაფერს ვიყენებ. აქსესუარებს საერთოდ მე თვითონ ვაკეთებ. როგორც ხედავთ, დომინირებს თეთრი, შავი ფერი. კი, რაღაც შერეულია, კიდე სხვა, აი იხილავთ თქვენ აუცილებლად. ანუ სულ რამდენი კაბით წაგდებ? 15 კაბით უნდა წავიდე. მე ახლა რომ მივიღე მონაწილეობა, მქონდა მედმოდაზე მქონდა 10, სიკანიაზე მქონდა 12 და ახლა 15 თუნდა. აი კლასიკური ფერები ჭარბობს, ნახეთ ხო? ანუ ითვალისწინებთ ხოლმე ესე თქვა სოფლიო მოდის ტენდენციებს თუ სამი ყოს ფერები? თქვენი არჩევანია, რომ სწორედ ამ ფერები, ეს ფერები გამოიყენოთ კოლექციაში. საერთოდ შეიძლება ყველაზე სტანდარტს ვამსხვრევ, რასაც კი აი ანტონიომ შემოფასა ზუსტად ფოტოგრაფისთან ფოტოსესია მქონდა, რომ ძალიან ჩანსო შენში, ანუ რომ ყველაფერიო ფერთა გამა და რაღაც, ანუ ვითვალისწინებ, მაგრამ მე მე ჩემი ხედვა მაქვს. ეხლა თქვენი ჯერია დაასრულეთ, დააგვირგვინე, მე დავტკვი. საკმაოდ დავტკვი. ქეთი შეცდა ცოტა. მე მინდა მადლობა გადაუხადო Fame Agency-ს, მოდელები არიან, ეხლა ვინც მიშვენებენ გვერდს. ძალიან კარგი, მადლობას ვეტყვით მაშინ. ისე როგორც ვიცით, თებერვალში ნიუ-იორკში წავიდა. ნიუ-იორკში.